Მოგესალმებით. Საარჩევნო ადმინისტრაცია განაგრძობს ამორჩევლებისა და არჩევნებში ჩართული მხარეების ინფორმირებას კენჭისყრის დღის მიმდინარეობასთან დაკავშირებით. Ამ დროისთვის საარჩევნო უბნებზე ხმის მიცემის პროცესი ძირითადად შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. Გარკვეულ შემთხვევებში ფიქსირდება საუბნო საარჩევნო კომისიების მუშაობის პროცესის ხელის შეშლის ფაქტები. Შესაბამისად, კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ პარტიებს, სადამკვირვებლო ორგანიზაციებს და მედიის წარმომადგენლებს დაიცვან კანონმდებლობა. Ნუ ჩაერევიან კომისიის ფუნქციებში და ხელი შეუწყონ საარჩევნო პროცესის მშვიდ ვითარებაში ჩატარებას. Მედიის წარმომადგენლებმა უნდა დაიცვან საუბნო საარჩევნო კომისიებში მუშაობისას ფოტო ვიდეო გადაღების დადგენილი წესი. წინააღმდეგ შემთხვევაში საარჩევნო ადმინისტრაცია გამოიყენებს კანონით დადგენილ მექანიზმებს. Შეგახსენებთ, რომ ერთსა და იმავე ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციას უფლება აქვს უბანზე ერთდროულად ყავდეს მხოლოდ ერთი დამკვირვებელი, საერთაშორისო ორგანიზაციებს ორი დამკვირვებელი, რომელსაც შესაძლოა ახდეთ თარჯიმანი, მედია ორგანიზაციებს ორი წარმომადგენელი, ხოლო საარჩევნო სუბიექტებს ერთი წარმომადგენელი. Გავრცელდა ინფორმაცია, რომ დაფიქსირდა ერთი ამომრჩევლისთვის ორი ბიულეტენის გადაცემის ფაქტი. Გვინდა ხაზგასმით აღნიშნოთ, რომ ხმის მთვლელი აპარატი ფიზიკურად ვერ მიიღებს ორ ბიულეტენს ერთდროულად. ბიულეტენების გადაცემის პროცესში მექანიკური შეცდომის იდენტიფიცირება ადგილზევე ხდება და არც ერთ შემთხვევაში არ ყოფილა აპარატის მიერ ორი ბიულეტენის ერთად მიღების ფაქტი. ასევე დაფიქსირდა ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლის მიერ საარჩევნო კაბინაში ბიულეტენის გადაღებისა და გასაჯაროვების ფაქტი, როგორც მოგეხსენებათ, ფარული კენჭისყრის კაბინაში. იკრძალება ფოტო და ვიდეო გადაღება. შესაბამისად, თხოვთ არჩევნებში ჩართულ მხარეებს, ნუ წაახალისებენ აკრძალულ ქმედებებს. გაგაცნობთ ამომრჩეველთა აქტივობას საქართველოს მასშტაბით 10 საათის მდგომარეობით. ამ დროისთვის საარჩევნო უბნებზე 324.197 ამომრჩეველი მივიდა, რაც გახლავთ 9.27%. იმ ამომრჩევლებისთვის, რომელსაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო აქვთ მოთხოვნილი გადასატანი საარჩევნო ყუთები, მოგახსენებთ, რომ გადასატანი საარჩევნო ყუთები უკვე გავიდა საარჩევნო უბნებიდან. შეგახსენებთ, რომ ის ამომრჩევლებიც გადიან მარკირებას, რომლებიც გადასატანი საარჩევნო ყუთის გამოყენებით მისცემენ ხმას. Საარჩევნო კანონმდებლობის მიხედვით დღეს კენჭისყრის შენობაში იკრძალება აგიტაცია. დაუშვებელია კენჭისყრის შენობის შესასვლელიდან 25 მეტრის მანძილზე სააგიტაციო მასალის განთავსება. დაუშვებელია აგრეთვე კენჭისყრის დღეს კენჭისყრის შენობაში ან კენჭისყრის შენობიდან 100 მეტრის მანძილზე ამომრჩევლის გადაადგილების ფიზიკური შეფერხება. ასევე დაუშვებელია კენჭისყრის დღეს კენჭისყრის შენობიდან 100 მეტრის მანძილზე ადამიანთა შეკრება და ამორჩეულთა აღრიცხვა. ასევე 20 საათამდე იკრძალება ტელევიზიისა და რადიოს ეთერში წინასაარჩევნო ფასიანი ან და უფასო რეკლამა. ასევე იკრძალება არჩევნებთან დაკავშირებული საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგების გამოქვეყნება. მადლობა.